საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknedi. მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ისეთ მნიშვნელოვან ლიტერატურულ პერსონაჟზე, რომლის ბადალიც ძალიან იშვიათია თუ საერთოდ არსებობს ქართულ ლიტერატურაში. Ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ავთანდილზე, შოთა რუსთველის ვეფხისტყაოსნის ერთ-ერთ გამორჩეულ გმირზე. მართლაც რით არის საინტერესო ეს სახე? Რა მოხდა აქ ასეთი ჯადოსნური, ასეთი მნიშვნელოვანი, ასეთი განუმეორებელი, რის გამოც ქართველმა ხალხმა შექმნა ასეთი სიტყვა, ავთანდილობა, რომელიც გამოხატავს ღირსებას, მეგობრობას, სიყვარულს, პასუხისმგებლობას, ღვთის წინაშე და მოყვასის წინაშე ერთად აღებულს ყველაფერს ამას, საოცარ სულიერ და ფიზიკურ ძალმოსილებას. Მაინც ვინ არის ავთანდილი? რატომ გვიყვარს ჩვენ ასე ის ქართველებს? რატომ გავაიგივეთ ის ზოგადად ქართულ ხასიათთან? მაგალითად, აკაკი ბაქრაძე ამას საგანგებოდ აღნიშნავს, რომ ავთანდილი არის ერთ-ერთი ფუნდამენტური, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არსებითი გამოხატულება ქართული ხასიათისა. მოდი შევეცადოთ ამ კითხვებს, ვუპასუხოთ. Პირველში გავიხსენოთ, როდის გამოჩნდება ავთანდილი ნაწარმოებში. ეს არის 51-ე სტროფი. ცნობილი სიტყვები არა საკვირველია: ავთანდილ იყო სპასპეტი ძე ამირ სპასალარისა. ის სარდალია, ჯარის ხელმძღვანელია და ამირ სპასალარის, ანუ არაბეთის მთელი გაერთიანებული ჯარის სარდლის შვილი გახლავთ. Saros'a mcobi, nazardi, mzgavsi, mzisa da mtvarisa. Cer tutreruli sadaro brol mina satsno barisa. Da akve, khazgasas meli ez gara. Moe barom, rustveli, ahasiatebs ram fizik urat, da sosial urat. Avtandils, ikve, kve ugneba. Rom esaris, shekvarebuli katsi. Pirveli ve khsenebaze, avtandili, chven tvalcin zarmodgeba rogorts. Შეყვარებული ადამიანი, გულსა მისსა მიჯნურობა მისი ჰქონდა დამალულად, რა მოშორდის ვერ მჭვრეტელმან ვარდი შექმნის ფერნაკლულად, ნახის ცეცხლი გაუახლდის, წყლული გახდის უფრო წყლულად, საბრალოა სიყვარული კაცსა შეიქმს გულ მოკლულად. მართლაც ავთანდილი არის მიჯნურის, შეყვარებული ადამიანის ერთ-ერთი ყველაზე უფრო სრულყოფილი სახე თელ ქართულ და არამხოლოდ ქართულ ლიტერატურაში. ახლა ისეც ვთქვათ, რომ ხშირად გვასწავლიდნენ ჩვენ ადრე, იქნება თქვენთვისაც ვთქვამთ, რომ ავთანდილი, ტარიელი, ესტანი, თინათინი, ესენი არიან იდეალური გმირები, სრულყოფილი გმირები. უნდა გითხრათ, რომ ალბათ აქ მცირე შეცდომა არის დაშვებული. იდეალური ადამიანები ამ ქვეყნად საერთოდ არ არსებობენ. ბიბლია გვასწავლის, რომ არ დაბადებულა ჯერ კაცი, რომელსაც ცოდვა არ ჩაედინოს. Არც ავთანდილი, არც თინათინი, არც ნესტანი, არც ტარიელი სრულყოფილი ადამიანები ამ თვალსაზრისით არ არიან. ლიტერატურამ იცის პერსონაჟის გაიდეალება, მაგრამ რუსთველისთვის არც ეს არ არის მხატვრული ამოცანა. რუსთველი ჩვენ გვიხატავს ცოცხალ ადამიანებს, ცხოვრებიდან წამოსულ ადამიანებს. ისეთ ადამიანებს, რომლებიც სქემები კი არ არიან, ისეთი პერსონაჟები კი არ არიან, რომელთა სულიერი მოძრაობა, რომელთა ქცევა წინასწარ შეიძლება განჭრიდო და განიცადო ადამიანმა და გამოიცნო მისი ყოველი მომდევნო სიტყვა, პასუხი თუ მოქმედება. Არა, ისინი არიან ცოცხალი ადამიანები, ვნებებით, სიყვარულით, ფიქრით, ხანდახან ეჭვით, სავსე ადამიანები, რომლებიც ხან ასე იქცევიან, ხან ისე, ხან იქცევიან ისე, რომ ჩვენ აღფრთოვანებას იწვევენ, ხან და ხან შეცდომებიც მოსდით ხოლმე. ავთანდილიც ასეთია, მაგრამ მისი ღირსებები იმდენად აჭარბებს მისსავე ხან და ხან კრთალად თუ კარგაგვარიანად გამოხატულ მისსავე ცოდვებს, რომ ამ თვალსაზრისით პოზიტივს
უკეთესობას, დიდი უპირატესობა აქვს. Მისი გარეგნობა, ავთანდილის გარეგნობა, სიბრძნე, ვაჟკაცობა, რაინდობა, ადამიანის სიტუაციის თუ მოვლენის შეფასების მისეული უნარი, მისი რაციონალიზმი. ეს არის ისეთი გამა ადამიანური თვისებებისა, რომელიც მართლაც მწერვალს ქმნის და რომელიც ჯერჯერობით დაუძლეველი მწერვალია ქართულ წერლობაში. შემთხვევითი არ არის ერთი გარემოება, რომ ასეთი მნიშვნელოვანი პერსონაჟი სწორედ არის წარმართველი პოემის მთელი დინამიკისა. ყველაფერი, რაც ხდება პოემის ლამის 3/4 მანძილზე, დაკავშირებულია ავთანდილთან, ავთანდილის ქმედებასთან. ავთანდილი არის ცენტრალური პერსონაჟი მთელი ამ მოქმედებისა. ის არის თითქოს პირობითად, რომ ვთქვათ, მოტორი აი ამ მექანიზმისა, რომელსაც ჰქვია პოემა და რომელსაც ჰქვია პოემაში განხორციელებული, განვითარებული მოვლენები. ხოლოდ ფინალისკენ, როდესაც უკვე ცნობილი გახდება ნესტანის ადგილსამყოფელი, ტარიელი იბრუნებს თავის სულიერ წონასწორობას, თავის ჰარმონიას სამყაროსთან, ადამიანებთან და ღმერთთან და ამის შემდეგ უკვე ტარიელს მიჰყავს თითქოს წინ პოემა. ის იღებს დროშას პოემის წინსვლისა და ავთანდილი ოდნავ ჩრდილში ექცევა, მაგრამ მთავარი ის არის, რომ, როგორც უკვე მოგახსენეთ, ავთანდილი არის პერსონაჟი, რომელთანაც დაკავშირებულია ვეფხისტყაოსნის თითქმის ყველა ცენტრალური მოვლენა. ახლა მოდი შევეხოთ კონკრეტულად იმ თვისებებს თუ იმ გამოვლინებებს ავთანდილის ხასიათისა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ კარგად შევისწავლოთ ჩვენ ეს პერსონაჟი. აი საამისოთ. პირველ რიგში მოდი ვახსენოთ ავთანდილი და სიყვარული. ძალიან საინტერესო ეპიზოდია ერთი, როდესაც თინათინი აგზავნის უცხო მოყმის მოსაძებნად ავთანდილს. და გამოუტყდება სიყვარულში თინათინი და აძლევს დავალებას, რომ სამ წელიწადს ეძებოს უცხო მოყმე. ეუბნება: მინდა შემოგფიცო სიყვარულიო. თინათინი ეუბნება მას ავთანდილს და ახლა ავთანდილის პასუხი უნდა მოვისმინოთ ჩვენ. მოახსენა ყმამან მზეო, ვინ გიშერი აწამწამე, სხვა პასუხი რამცა კადრე, ანუ რამცა შევიწამე, მე სიკვდილსა მოველოდი, შენ სიცოცხლე გამიწამე, ვითა მონა სამსახურად განაღამცა წავე წამე. მესამე სტრიქონს დავაკვირდეთ კარგად. მე სიკვდილსა მოველოდი, შენ სიცოცხლე გამიწამე. წამება ძველ ქართულად დამოწმებას ნიშნავს. ერთ-ერთი გამორჩეული მეცნიერი ჩვენი, უკოლ ბერეძე, ასე განმარტავდა ამ სიტყვას: მე სიკვდილს მოველოდი, შენ სიცოცხლე დამიმოწმეო. ამას ეუბნება ავთანდილი თინათინსო. მართლაც, რომ გავყვეთ ამ ლოგიკას, არ არის ინტერეს მოკლებული, იმიტომ რომ მოწამე სწორედ მოწმეს ნიშნავს. ხოლო მე შეიძინა საუკუნეების განმავლობაში შეიძინა ამ სიტყვამ მარტვილის მნიშვნელობა. და ახლა ვამბობთ ჩვენ, რომ შუშანი კი არის მოწამე, აბო არის მოწამე. სინამდვილეში ამ სიტყვის ძირში სწორედ დამოწმება დევს. მოწმეები არიან, ისინი მიემოწმებიან იესოს მისგან ადამიანებისთვის ნაჩვენებ ცხოვრების წესში. აი ამას ემოწმებიან ისინი. მაგრამ ფიქრობ, რომ ეს თლად ასე არ უნდა იყოს. ლოგიკური ახსნა თითქოს არის, მაგრამ დამაჯერებელი არ არის, იმიტომ რომ ავთანდილი ის კაცი არ არის, რომელიც თინათინს, რომელიც ამწუთას მას სიყვარულში გამოუტყდება, ასე უპასუხოს, რომ შენ სიცოცხლე დამიმოწმეო. რაღაცა მშრალი ნათქვამია ეს. არ უნდა იყოს ეს მართალი. აბა რა შეიძლება მართალი იყოს მაშინ? ავთანდილი პასუხობს თინათინს: შენ მთელი ჩემი სიცოცხლე აი ამ ერთ წამად გადამიქციეო, როდესაც მითხარი, რომ გიყვარვარო. ფაუსტში არის ერთი შესანიშნავი ასეთი ფრაზა: შეჩერდი წამო, შვენიერი ხარ. ავთანდილი აგრძნობინებს თინათინს, რომ რამდენიც უნდა იცხოვროს. ავთანდილმა ამ წამის შემდეგ, როდესაც თინათინი მას სიყვარულში გამოუტყდება, რამდენი წელი,
თვე, დღე, წუთი თუ წამი, ყოველი მომდევნო წამის არსი არ სტაგანი სწორედ ეს წამი იქნება, როდესაც მან იგრძნო, რომ ის ადამიანი, რომელიც მას თავს ურჩევნია, ასევე გამშვალულია სიყვარულის გრძნობით მის მიმართ. Ახლა მეორე მომენტი. ავთანდილი მიდის უცხო მოყმის მოსაძებნად, ბევრს ეძებს ერთშვენიერ დღეს თუ საღამოს წამოწვება ხის ძირას, ეგერ ვარსკვლავებს შესცქერის და თინათინის სახება ელანდება. თავისუფალი კაცია ავთანდილი, ლაღი კაცია ავთანდილი. მართალია ფათერაკებით სავსე გზაზე დგას, მაგრამ მისთვის უმთავრესი მაინც თინათინის სახება არ შორდება ეს სახება არასდროს. და რუსთველი წერს. წევს იტყვის გულსა სალხინო, რამცაღა დაუსახეო, მოგშორდი ედენს ნაზარდო, ტანო ლერწამო და ხეო, შენთა მჭვრეტელთა ნიშატო, ვერ მჭვრეტთა სივაგლახეო, ცხადად ნახვასა არ ღირს ვარ, ნეტარმცა სიზმრივ გნახეო, რაღაც ხალხური ლექსის ბროლივით გამჭვირვალობა ახლავს ამ სტრიქონებს. ხალხური ლექსის წმინდა გულუბრყვილობა ახლავს თითქოს ამ სტრიქონებს. მშვენიერია, ამაღლებულია, ნათელია და იმავ დროულად არის ძალიან ნამდვილი, ძალიან ძლიერი, ძალიან რაინდულიც თუ გნებავთ. ახლა მოდი მეორე მომენტს შევეხოთ ავთანდილის ხასიათისა. ეს არის მისი მიმართება ღმერთთან. ჩვენ ცალკე განვიხილეთ ავთანდილის ანდერძი და დაინტერესებულ ადამიანს ყოველთვის შეუძლია, რომ ჩვენი პროგრამის ფარგლებში მოიძიოს ეს და ნახოს, რა წერია აქ. ამიტომ მას საგანგებოდ ამ წუთას არ შევეხებით, უბრალოდ იმას მოგახსენებთ, რომ ავთანდილის ანდერძი, ეს არის სიმართლის, ღირსების, ღმერთთან ურთიერთობის, ადამიანური სიმაღლის, სიკვდილთან ურთიერთობის, პიროვნული განცდის, აი მთელი კონგლომერატი, უმშვენიერესი და თან ძალმოსილი ერთობა, რაც არის წარმოდგენილი ავთანდილის პიროვნებაში. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ავთანდილს სწორედ პიროვნული განცდა აქვს, განსაცვიფრებელი. ის ამბობს, რომ გარდაცვალების შემდეგაც კი არ წაიშლება ის, როგორც პიროვნული მე, როგორც ადამიანი. ჩვენ ვინა ვართ? ჩვენ ვართ განცდა საკუთარი თავისა. თუ ეს დაიკარგება, მაშინ არც სევდა, არც წუხილი, არც სასჯელი, არც სიხარული და არც არაფერი არ შეიძლება იყოს ჩვენი სიკვდილის შემდგომი სიცოცხლის თუ არსებობის, თუ რაც გნებავთ ის შეიძლება უწოდოთ ამას, განცდის საფუძველი. მე ვაზროვნებ, მე ვფიქრობ და მე განვიცდი, როგორც მე, როგორც ინდივიდუალური არსება. თუ ეს გაითქვიფება რაღაც საზოგადოში, რაღაცა ისეთში უპიროვნოში, მაშინ რა თქმა უნდა ადამიანური განცდა ამას აღარ ეთქმის. ამიტომ ავთანდილისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს პიროვნული განცდა. ყველა მისი ღირსება არის მიტმასმილი მის პიროვნებასთან. უფრო სწორად, ყველა მის ღირსებას ბადებს მისი პიროვნული სრულფასოვნება და სწრაფვა სრულყოფილებისაკენ. ძალიან მნიშვნელოვანი არის ღმერთთან მიმართების თვალსაზრისით ავთანდილის ლოცვა. უნდა გითხრათ, რომ ლოცვა ავთანდილისა, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მეტად გამორჩეული ადგილი ვეფხისტყაოსანში და აქ ლაპარაკი არის რამდენიმე არსებით მომენტზე. ავთანდილის ლოცვა, ეს არის ქრისტიანული სიმბოლოებით გაჯერებული ლოცვა. ნიკო მარი ამბობდა თავის დროზე, დიდი მეცნიერი ჩვენი, რომ ამნაირი ლოცვისთვის ჭეშმარიტ მუსლიმს ალბათ არც გააჩერებდნენ მიზგითშიო. იმდენად ქრისტიანული ფიქრით, ქრისტიანული სათქმელით, ქრისტიანული სიმბოლოებით არის გაჯერებული ეს ტექსტი. ილოცავს იტყვის მაღალო, ღმერთო, ხმელთა და ცათაო, ზოგჯერ მომცემო პატიშთა, ზოგჯერ კეთილთა მზათაო, უცნაურო და უთქმელო, უფალო, უფლებათაო, მომეც დათმობა სურვილთა, ფლობელო, გულის თქმათაო და ასე შემდეგ. ზოგჯერ მომცემო პატიშთა, პატიში თქვენ იცით, ნიშნავს ტანჯვას, წვალებას, გასაჭირს, ზოგჯერ კეთილთა მზათაო,
ღმერთი ერთის მომცემის არის და მეორესიც. უცნაურო და უთქმელო, უცნაურო ნიშნავს შეუცნობელო. Არის საცნაური, რომელიც შესაცნობია და არის უცნაური ძველ ქართულად, რომელიც შეუცნობელს ნიშნავს. უთქმელო, ანუ გამოუთქმელო, სიტყვას არ ძალუც გამოხატოს ღმერთის არსება. უფალო, უფლებათაო, მომეც დათმობა სურვილთა, ნახეთ პირველ რიგში, რას ევედრება ღმერთს. Მომეცი ნებისყოფა, მომეცი რომ გაუბატონდე ჩემ სურვილებს. Ეს ერთ-ერთი ცენტრალური მოთხოვნა არის ვეფხისტყაოსნის გმირებისა, საკუთარი თავის მიმართ წაღენებული, რომ ისინი ბატონობდნენ საკუთარ ვნებებზე, ისინი ბატონობდნენ საკუთარ სურვილებზე და არა პირიქით. ღმერთო, ღმერთო, გეაჯები, ანუ გევედრები, რომელი ფლობ ქვენად ზესა, შენ დაჰბადე მიჯნურობა, შენ აწესებ მისსა წესსა. აი რას ამბობს ავთანდილი აქა. სხვათაშორის შუა საუკუნეებისთვის ეს საკმაოდ თამამი განცხადება იყო. იმიტომ რომ ხორციელი სიყვარული, მიჯნურობა ქალ ვაჟისა დაბადებული ღვთისგან საკმაოდ გაბედული ნათქვამია. იმიტომ რომ ძალიან ხშირად ამ დროს ხორციელი სიყვარული, როგორც ჩანს კიდევაც ეს ვეფხისტყაოსნის პროლოგში, სიყვარული მიწიერი, სიყვარული, რომელიც არ გულისხმობს მანდამაიც მსგავსებას ღვთაებრივი სიყვარულისა, მთლად ღვთისგან მომდინარედ არ ითვლებოდა. ძალიან მნიშვნელოვანი არის ავთანდილის კოსმიური სიმღერა, რომ მიდის და მიმღერის და მნათობებს შესთხოვს ზოგს რას და ზოგს რას მათი ასტრალური ფუნქციების შესაბამისად აემის მიხედვით. დააკვირდით ამასაც, როგორი ერთიანობაა კაცის და სამყაროსი, როგორი ჰარმონიის შემქმნელი არის ავთანდილი თვითონ, მისი სიმღერა, როგორ გამოხყვებიან მას, დააკვირდით ამას, როგორ ცოცხალი ბუნების წარმომადგენლები ისე ქვაც რო ამოდის მდინარიდან და უკან აეტორღიალება თითქოს და უკან მოსდევს ავთანდილს. მშვენიერი სურათია კაცის და სამყაროს ერთიანობისა და ამ დროს ჩვენ მართლა გვჯერად და გვწამს, რომ ღმერთმა ადამიანის სწორედ სამყაროს გვირგვინად შექმნა. ავთანდილის მიმართება ადამიანთან, მოყვასთან ძალიან საინტერესოა. მისი მიმართება ტარიელთან. უკვირს კიდეც ტარიელს პირველად, რა გაგიკეთე მე შენ ამის ფასი, რომ აი ესე უარყოფ შენ თავს და მზადხარ, რომ ჩემი გულისთვის თავი გაწირო. Რომ არა ავთანდილი, რა თქმა უნდა, ტარიელისა და ნესტან დარუჯანის ბედნიერება მიუწვდომელი ოცნება იქნებოდა. ძალიან არსებითი გამოხატულება იმისა, თუ როგორ შველის ავთანდილი ტარიელს, არის ის, თუ როგორ გამოიყვანს ის სულიერ დეპრესიიდან თავის მეგობარს. სანამ ნესტანის მოსაძებნად წავა, ის ნახავს, რომ როგორც რუსთველი წერს, ტარიელს სოფლით გაღმა გაებიჯა, ცუდად არის, სიკვდილს ნატრობს, ხომ დაგელოდე, ეუბნება ავთანდილს, ხომ შევასრულე შენთვის მოცემული სიტყვა, ახლა მოდი თავი დამანებე, მინდა მოუკვდე, აღარ მინდა ცხოვრება ნესტანის გარეშე, ერთადერთ გევედრები, რომ მოუკვდები, დამმარხე, რომ მხეც და საჭმლად არ მივიცეო. და რას არაკეთებს ავთანდილი ამ დროს, რას არ იხსენებს ამ დროს, როგორი ბრძნული სიტყვებით ელაპარაკება ტარიელს, როგორი მშვენიერია ეს სიტყვები, ვისაც გნებავს, იმას მოატრიალებს ამ ცუთისოფლისკენ, მაგრამ არა ტარიელს, რომელიც ეუბნება რა ბრძნულ სიტყვებს ველაპარაკები, ბრძენი, რა ბრძენი, ვინ ბრძენი, ხელი, ანუ გახელებულიო, გიჟიო, ცნობის დამკარგველიო, ხელი ვით აიქმს ბრძნობასა, ეგ საუბარი მაშინ ხამს, თუცაღა ვიყო ცნობასაო. და აი აქ ავთანდილი გადადგამს ნაბიჯს, რომელმაც თავის დროზე ჩვენი ცნობილი მეცნიერის მოსე გოგიბერიძის ესეთი აღფრთოვანება პირდაპირ შეიძლება ითქვას გამოიწვია. რა გააკეთა ავთანდილმა? მიხვდა, რომ ასე ვერაფერს ვერ გახდება. ჯერ ცნობაზე უნდა მოიყვანოს ტარიელი და მერე ელაპარაკოს უკვე ბრძნულად და აი ესე ჭკვიანურად. და რას ეუბნება? ერთხელ შეჯექი ცხენზე, ცხენოსანი გნახო ჩემი სულთან ხდელი და კარგი, მერე თავს დაგანებებ, აქამდე ცუდად მომწდარა ჩემი ენაო. და შეჯდება ტარიელი ცხენზე, რომ იგრძნობს ამ სადავეს, რომ იგრძნობს ცხენს, ცოტას გააჭენებინებს კიდეც ამ ცხენს მერე ავთანდილი და მერე ცოტა ცნობაზე რომ მოვა, მერე უკვე
ავთანდილის ბრწნული სიტყვები მიდის მასთან და ზურგი უკვე გამაგრებული აქვს ავთანდილს ამ დროს, იცის რომ ტარიელი თავის თავს არაფერს დამართებს და მიდის უკვე ნესტანის მოსაძებნად. მისი დამოკიდებულება როსტევანთან პატევის ცემით, სიკეთით, სავსე, აი როგორც მშობელთან დამოკიდებულება შვილისა ასეთია, როგორ რცხვენი ავთანდილს უკან დაბრუნება, როდესაც ტარიელი მოაგვარებს მის საქმეს და როსტევანს უნდა შეხვდეს დიდი ხნის განშორების შემდეგ. მისი დამოკიდებულება შერმადინთან, როგორ ზრუნავს მასზე, ძალიან შორ გზას და სახიფათო გზას დაადგება ავთანდილი და იმ წუთასაც კი, როდესაც ის შეიძლება სიკვდილს უყურებს თვალებში უახლოეს მომავალში, იმ წუთასაც კი ახსენდება თავისი მეგობარი, თავისი თანაშეზრდილი შერმადინი. ძალიან მნიშვნელოვანია ავთანდილის როგორც რაინდის შეფასება. ის არის რაინდობის ორივე მომენტის, ერთი არის ძალმოსილება და მეორე ღირსება, უმწვერვალესი გამომხატველი. მისი შეუძლებელი რამ და გაუკეთებელი რამ არ არსებობს ამ ქვეყანაზე, ისევე როგორც ის არის შემწყნარებელი და დამარცხებულ მტერს, ის არასდროს არ ხელყოფს, ერთადერთი შემთხვევის გარდა, როდესაც გმირები აიღებენ ქაჯეთის ციხეს და იქ გაანადგურებენ სულ ყველას, არც ერთ ცოცხალს არ დატოვებენ, იმიტომ რომ ეს არის ციტადელი უმთავრესი სამყოფელი ბოროტებისა. და ბოლოს ისიც უნდა ვთქვათ, რომ ავთანდილი უცოდველი კაცი არ არის. მისი ურთიერთობა ფატმანთან, მისი სასიყვარულო ურთიერთობა ფატმანთან, რომელიც არის ფაქტობრივად თინათინის ღალატი, ასევე ის, რომ ის მოკლავს ჭაშნაგირს, ხოლო და მხოლოდ იმიტომ, რომ გაიგოს რაღაც ამბავი, რომელიც შესაძლოა ფატმანი მას მოუყვეს, ეს ყველაფერი, რასაკვირველია, არ ამშვენებს ავთანდილის სახეს, მაგრამ მეაქციეთ ყურადღება, რომ ორივე შემთხვევაში ის ვაჭრის ტანისამოსით არის შემოსილი. თითქოს რაღაცა სხვა განზომილებაში არის გადასული ამ შემთხვევაში ავთანდილი და ამის გარეშე, აი ამ გვარი ნაბიჯების გადადგმის გარეშე, ის ვერ მიაღწევს საწადელს, ის ვერ უშველის ტარიელს და ამიტომ თითქოს აი ამ პიროვნულ მსხვერპლსაც გაიღებს ის ზნეობრივი თვალსაზრისით, რომ თავის მეგობარს უშველოს. ძალიან ბევრი რამ თითქოს ვახსენეთ, კიდე უფრო მეტი რამ დაგვრჩა უთქმელი. მე იმედი მაქვს, რომ თქვენ აუცილებლად გაეცნობეთ დაწვრილებით ვეფხისტყაოსანში ავთანდილის სახეს, სხვადასხვა დეტალს ამ სახის გამოვლინებისა. ერთი რამ მინდა გთხოვოთ აუცილებლად, რომ კარგად გაითვალისწინოთ. კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ ის, რაც გითხარით დასაწყისში. ავთანდილი არის სრულყოფილი ლიტერატურული პერსონაჟი, მაგრამ მას არ უნდა შევხედოთ როგორც სრულყოფილ ადამიანს, როგორც სქემატურად იდეალურ ადამიანს, იმიტომ რომ ასეთი ადამიანები ცოტი სოფელში საერთოდ არ არსებობენ და რუსთველი კი მართალი პოეტია, მართალი წერალია, გენიოსია, რომელიც ჩვენ გვეუბნება, რომ არსებობენ ადამიანები ცოტი სოფელში, რომლებიც არ ღვევენ ცოტი სოფლის საზღვრებს და უერთდებიან ზესთა სოფლის ყველაზე მაღალ გამოვლინებას, სულიერ გამოვლინებას, თუმცა კი ცოტი სოფელი მათ ბოლომდე არ უშვებს და ვერ ელევა. ერთი თხოვნაც მექნება, ყველაფერ ამის გათვალისწინებით და იმის გათვალისწინებითაც, რასაც თქვენ გაიგებთ, როდესაც წაიკითხავთ ვეფხისტყაოსანს, დაწერეთ აუცილებლად ასეთი თემა: ავთანდილის მხატვრული სახე. და იქნებ უკეთესად გაისარჯოთ, ვიდრე ეს ჩვენ მოახერხეთ აი ესეთ მცირე დროში. დიდი მადლობა.